გიორგი 8 თვეა წევს პალიატიურ განყოფილებაში. ეს საჭიროება რეაბილიტაცია აუცილებლად, რომ გიორგის აქვს შანსი იმისი, რომ გაიაროს. რომ თუ გაივლის და სახლში წაიყვანს დედა, იქ უკვე კვებით მიხედავს და ჰიგიენა ექნება. კიდე ხელი? თხოვთ ხალხო, ძალიან გთხოვთ, დამეხმარეთ როგორმე ჩემი შვილი წავიყვანო სახლში და აღარ ყავდეს პალიატიურ განყოფილებაში. მთელი ცხოვრება გიორგი აქ ხო არ გაატარებს. გიორგის არავინ არ ყავს, არც მამა, არც ორი, არც შვილი, არც და-ძმა, არავინ არ ყავს. შანსი აქვს ძალიან კარგი, რომ გაიაროს. ნამდვილად აქვს. ამისთვის სჭირდება რეაბილიტაცია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.